Dilom shvidobisa chemo ers gulums menelo chemo megobaro chemo natesalo chemo maqurebelo da ravitsi kide vin maqeva ro maginebelo da ase shemdeg me minda dres am me minda tiru ar davitsqot khome isi ar sheizleba modi visaubrot dres Tu ras nișnaus dogmebis, șețlada, vin ațeseps dogmebis, vin da ațesa dogmebicom. Mă dihame ert amonațers davamatebac, ertet avicit hot vin ațeseps dogmebis. Esegi, eclesiist minda mamata de masalubeltat xulebani, rogurt sahenzuanelo, sarțunuibis Ეკლესიის წმინდა მამათა ნაწერებს მივმართავთ, როგორც სახელმძღვანელოს, რათა სარწმუნოების საკითხებში გავერკვეთ. წმინდა წერილი სწორად გავიგოთეს ცრუ მას სწავლებისაგან ნამდვილი საეკლესიო გადმოცემა დავიცვათ. ამასთან უნდა აღიაროთ, რომ სარწმუნოების სწავლება რომლებზეც ეკლესიის ყველა მამა და მასწავლებელი ერთსულოვნად თანხდება, უეჭველად ჭეშმარიტია. წმინდა მამები მედგრად იცავდნენ ჭეშმარიტებას, არ ეპუებოდნენ მუქარას, დევნას, სიკვდილსაც კი. სარწმუნოების შესახებ წმინდა მამათა განმარტებებმა დააზუსტეს ქრისტიანული სწავლების ჭეშმარიტებათა განსაზღვრებანი და შექმნეს ერთიანი დოგმატური ენა. ხელმძღვანელობდნენ რა წმინდა წერილითა და წმინდა გადმოცემით. დამაჯერებლად დაასაბუთეს ეს ჭეშმარიტებანი და მათი დამადასტურებელი მტკიცებულებანი ერთიანი ძალით შეავსეს. ღვთისმეტყველებაში ყურადღება ექცევა ეკლესიის წმინდა მამათა და მასწავლებელთა ზოგიერთ ისეთ პირად ასვს, რომელთაც ზუსტი საერთო ეკლესიური განსაზღვრება არ უდევთ საფუძვლად უკაცრავად. ამიტომაც ამ მოსაზრებების გაიგივება დოგმატებთან ამ სიტყვის მიღებული მნიშვნელობით არ ხდება. არსებობს ეკლესიის მამათა და მასწავლებელთა ზოგი ისეთი შეხედულებაც, რომელიც მიუღებელია სარწმუნოების საკითხებში სახელმძღვანელოდ, რადგან ისინი არ ეთანხმებიან ეკლესიის საერთო კრების აღმსარებლობას. მეგობრებო, თქვენ აქ წაიკითხეთ, ჩვენ აქ წავიკითხეთ, თუ ვინ იღებს დოგმატებს, ანუ ვინ აწესებს დოგმატებს და ეკლესიურ დოგმატებს, როგორ შეიქმნება ეკლესიური დოგმატები. Და აქ ჩვენ ნახეთ, რომ მამათა ერთობლიობა და საეკლესიო კრებაზე განიხილება ეს დოგმატური საკითხები და ამას წყვეტენ ჩვეულებრივად მოაზროვნე ტიპები, რომლებიც არიან ჩახედული ამ საკითხებში სიღრმისეულად, ხომ? ჩვენ ვიცით და დოგმები ესე შეიქმნა, ხო? თქვა, ვინ როგორ გაიგო ქრისტეს სიტყვა, რა უფრო შეესაბამება ამ ქრისტეს სიტყვას და ასე შემდეგ და მამებმა, ნუ ვიღაცა ჩახედულმა ტიპებმა, თეოლოგებმა, მეცნიერებმა და ასე შემდეგ დაადგინეს დოგმები, მეგობრებო. ეკლესიაში, რომლებიც არ ეპუებოდნენო, არც დაშინებას და არც სიკვდილს და არც რაიმე სხვა სახის მუქარას, ხო? ანუ არ ეშინოდათ მისი და იმის გამო, რომ ვიღაცამ რაღაცა დააშინა, იმის გამო თავის სიტყვას არ ცვლიდნენ. აი, ასეთმა მამებმა, ვთქვათ, დაადგინეს ეს კანონები და ეს დოგმები. ეხლა მე უბრალოდ რატომ დავიწყე ამაზე საუბარი, იცით, გუშინდელი ვიდეო, როდესაც გავაჟღერე, რომ საშიშროების წინაშე დაგვაყენა ჩვენ დღევანდელმა ეკლესიამ, როგორც ჩანს, რომ სოდომ გომორული ცოდების ჩადენის საშიშროების წინაშე დაგვაყენა ჩვენ, სრულიად საქართველო, 20 წელიწადში, სულ ცოტა 20 წელიწადში ჩვენ ვიდგებით, სერიოზულად ვიდგებით ამ საკითხის წინაშე, რომ რა გავაკეთოთ, როდესაც ჩვენი ნათლული, ანუ პატრიარქის ნათლულები ერთმანეთს, თქვათ, დაუჯახებას დაუპირებენ. ლევან პეტრიაშვილმა ასეთი რაღაც განაცხადა, რომ
რომ ერთ-ერთმა ეპისკოპოსმა თუ ვინც თქვა, გამოვიდა და აღიარა, რომ ილია მეორის კურთხევით ილიას ნათლულებს დაშვებული აქვთ ერთმანეთზე დაქორწინება. Და ამას როგორც ჩანს, საეკლესიო სივრცეში დიდი განხეთქილება მოყვა, რომ ერთი ნაწილი ეთანხმებოდა, ერთი ნაწილი არ ეთანხმებოდა, იმიტომ რომ ეს პირდაპირ მიანიშნებდა სჯულის კანონის შეცვლაზე. Ანუ სჯულის კანონების შეცვლა, მეგობრებო, ერთ ადამიანს არ აქვს უფლება, რომ სჯულის კანონის შეცვალოს. აქ სულ ცოტა უნდა ჩაერიოს, მთელი საეპისკოპოსო, მთელი საეკლესიო კრება უნდა შედგეს და ამ საეკლესიო კრებაზე უნდა გადაწყდეს აქვს თუ არა და ეს უნდა ყოფილიყო წინასწარ დადგენილი და არა შემდეგ კითხვებირო დავუსვით და რომ ხალხი ახმაურდა ამის ნიადაგზე დადგენილი. Სანამ ეს აქცია გამართებოდა, რომ ამდე ისტორიას არ ახსოვს ესეთი ფაქტი და ჩვენ არ ვიცით რას მოგვიტანს ეს, ანუ იმიტომ რომ ჩვენ საცდელი ბაჭიები ვითვართ ახლა, ანუ როგორც ჩანს, და ჩვენ ზუსტად არ ვიცით 20 წელიწადში ეს რა შედეგს გამოიღებს. არ ისტორიას არ ახსოვს ესეთი რამე. ან ჩვენ არ ვიცით რა შედეგს გამოიღებს, ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია ჩვენ თავზე გამოვცადოთ, ხო? Ახლა მე უბრალოდ მკითხვა მაქვს მაყურებელთან, მკითხვა მაქვს საეკლესიო პირებთან, მკითხვა მაქვს სრულიად საპატრიარქოსთან, როდესაც თქვენ გადაწყვიტეთ რომ აი ეს ჯულის კანონია, ეს ადგა და შეცვალა ილია მეორემ, ვის დაეკითხნენ, რომელი კრება შედგა, რომელებმა განაცხადეს თანხმობა ამაზე, რომელმა პირებმა განაცხადეს თანხმობა ამაზე, რომ შესაძლებელი იყო ამ ჯულის კანონის შეცვლა, რომ ის ნათლულები, რომლებიც ილია მეორისგან მოინათლნენ, ერთმანეთზე დაქორწინების უფლებით არიან შემოსილი. Მე მინდა ისიც მოგახსენოთ, მეგობრებო, რომ ეს ჯულის კანონის შეცვლა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ LGBT საზოგადოების დაშვებას ხელი შევუწყოთ. Და რატო ახლა კი? მაგაზე უარეს ნიშნავს, მეგობრებო, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა კაცი შეუყვარდეს და ერთმანეთთან მოუნდეთ წოლა, სექსუალური გაცვლა, მაგრამ როდესაც და ძმასთან არის, ან ძმასთან ან დაასთან, ეს უკვე უფრო დიდი დანაშაულის ტოლფასია, ვიდრე სოდომგომორული ის, რასაც LGBT გვთავაზობს, ხო? ეხლა უბრალოდ მე გეკითხები, თუ ამ ხელად სოდომგომორული ცოდვის, ესე ადვილად და იოლად შეცვლა შეუძლია ერთ ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ ერთ ადამიანს და ეს არის ილია მეორე, მაშინ მე გეკითხებით, რა პრობლემა გვაქვს ჩვენ LGBT საზოგადოებასთან? Თუ მასზე უფრო მაღალი რანგის ცოდვა დაშვებულია უბრალოდ ილია მეორეს მიერ. Ხო, აი ეს საკითხი გაჩნდა დღეს საზოგადოებაში ჩემი მხრიდან, თქვა. ხო, შეიძლება სხვებსაც აქვს ეს მოსაზრება, მე არ მომისმენია, უბრალოდ ჩემი მხრიდან არის ეს საკითხი, რომ კი ბატონო, ერთ ადამიანს აქვს უფლება, დავუშვათ, ერთ ადამიანს აქვს უფლება, რომ შეცვალოს ჯულის კანონი და ეს არის ილია მეორე, ეგრეთ წოდებული ღვთისხარისხში აყვანილი უწმინდესი და უნეტარესი და მას აქვს უფლება, რომ სრული კრების გარეშე, სრული საეკლესიო კრების გარეშე, ერის დაკითხვის გარეშე შეცვალოს ერთი ამხელა რაღაც. ხო, კრება ჩაუტარებია, ახლა მეუბნება დედაჩემი. მაგრამ რატო ხომ მითხარი და მამხელ რა? რა გამხელ, გასულ შენ მომაწოდე ინფორმაცია ხა და მე ვუთხარი ხა, სულ კრება ჩაუტარებია თუმე. რომელ თქვენ ერთგანს გაუგია ამ კრების ჩატარებაზე მითხარით? კარგი, გამოთიშოთ ეს ყველაფერი. Ну, გასაგებია რომ კრება ჩაატარეს ჩვენმა მამებმა. ჩვენმა ეხლა ეგრეთ წოდებულმა სინოდის წევრებმა, წმინდანებმა და გადაწყვიტეს რომ სოდომგომორული ცოდვების ჯულის კანონით დაშვებულია. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? თქვენ ეთანხმებით ამას? ანუ ეხლა მე გეკითხებით, სრული ქრისტიანი, სრული უფლება მაქვს როგორც ქრისტიანმა, ისე დაგიშვათ ქრისტიანებს კითხვა, თქვენ ეთანხმებით ასეთ იმამების ჯულის კანონის მიღებას? ერი ეთანხმება ამას? თქვენ თუ ეთანხმებით, მე არ ვეთანხმები. მე ჩემგან უკაცრავად და ბოდიში რომ უნდა გითხრათ, მაგრამ მაგარი გაგვაცრუეს, ანუ მაგარი გაგვაცრუეს ჩემი ჩათვლით, მაგრად გაგვაცრუეს და ჩვენ უბრალოდ შეგვიტყუეს ამ დიდ მანქანაში. ეხლა მე უბრალოდ
imedimac, gmerce anabara, dar cenile, rom imedimac, rom ce mi șuili, marta za arcea idens, am codu asta, aricneba, am codu asta, imagram, ormocia ta se chide scho, aris, soret, ai am sa chitristina, și da, damn cari. Aghiarebs tu ara is imas, rats ehlandelma, ჩვენმა sinodis ევროპმა გადაწყვიტეს, კაი თქვა ჩატარდა კრება, კაი თქვა. ჩატარდა კრება და sinodis წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ Sodom Gomor, აქამდე ცნობილი Sodom Gomoruli, ეგრეთ წოდებული ჯულის კანონში ჩაწერილი ეს კანონი, რომელიც აქამდე იყო Sodom Gomorul წოდებად აღიარებული, ჩვენმა sinodმა აღიარა როგორც დაშვებულად, მეგობრებო, დაუშვეს. Rom mesarii ceule privi, nu Adam da Eva s-a sturme incestit gaucenia ceule privi. Cum e zilet m-am putut m-a cu gajle rais. Cer minda gitrat la Adam da Eva s-ar gaucenia sodom gomorul sodobit ca ce obrio bar gaumra la bia timid obrom ca ai nița uite scoasopel și dacă mert mai ții se scoasopeli vincecna. Arăriz biblia și mă coanele e sopeli să ai de îngaci de uțbă. Eger timp ce se bule, pa meore isrom, ce nu arteri, muazone eri, romezați Criste guobneba, ce nu da ihot prizlat, tu kit, ce e episcopo se bicabol, bolo jamis dros, rodezați isini da ischeben, ce e smot guobas, ce e arunda mot guodet. Mega kit rebit, rogorts, ce ule brivi, ce e ni dada, ce e ni zma, Cristes mimdevari, ce e șmaritat, Cristes șimhopi, ai ce mi. Arsit, ce șmertat Cristes și copii, rodesat, geobneba Cristerom, și nu dai cop hizlat, mașin, me gekit hebit coen, me varp hizlat, ta vambu, rom, me arueta hebi, am sinodis, gadați cu etile, basrom, sodom, gomorulit, soda, coen, șulis, canonitan, am uguiglicea, da pe zapit, gada guihaza, da guihraro, ehla, am ieridan, e sodom, gomorulit, soda, patriarchis, dașobit, aris, nebadartuli. Ai am kitkuit movedi medrest kuentan, da mindak trovotrum gauziarot kuen nebismiet kuengan megobar, simitorot eheba kuela Cristian Adamian zeskitua, me arawin argan mikitskia, da arawin ar miginebie echlamit, me ubral tu vam hile, erta detiarim hela romelis, me cemi az scamohatavs, da cems mimarteba sam sodom gomorulit sodobis cinavdek, rom me arbetahmebi am sinodis gadat spotilebas, rogorts. Adamian da Cristiani Max amis upleba da nebismier tkuengans aqs am azris dafiksirebis upleba da shegizliat gamoikitkhot kitkhot tkuens mghdlebs kitkhot tkuen mamaoebs kitkhot tkuen natesaoebs teologebs metsnierebs kompetent pirebs da ase shemdeg da tkuen ubralot shegizliat me gamtset pasukhi rom an khart an etakhvebit amas an ar etakhvebit tumtsa chen tkuen geubnebat kriste rom tkuenit miiget gadaqvetileba nu ravis nu ekitkhebit tkuenit miiget gadaqvetileba da mets shesabamisat tkuengan veli pasukhs rom tkuen გადაწყვეტილება მიიღოთ, გინდა თუ არა, დაეთანხმოთ სინოდის ამ გადაწყვეტილებას, თუ არ გსურთ, რომ ეთანხმებით თუ არა ამ სოდომ გომორული წოდების აღიარებას და ნორმად გაცემათ, ნორმად ქცევათ. Ხო, მეგობრებო, აი ერთადერთი, აი დიდი სიყვარულით მე თქვენ გიგზავნით, ამას ყველას დიდი სიყვარულით უგზავნი. Თუნდ პატრიარქს, თუნდ სინოდის წევრებს, თუნდ მღვდელ მონაზვნებს, თუნდ ერისკაცებს, თუნდ არაქრისტიანებს, ყველას, აი ყველას სიყვარულით გიგზავნით ამ კითხვას და მე გამეხარდება თქვენგან, რომ მივიღო თქვენგან პასუხი, იმიტომ რომ ელემენტარულად პატივს დამდებთ და თქვენს აზრს გამოთქვათ ჩემს წინაშე. Imitam o tchona, ești ce mi-i tchendami, radgan, mi-am hedat tchendami, da, tchotchlebi, harta, arsebov, da, tchendami, imitam, vagzavni am kitchas. Aserom, kemši dobevi, didi si guarulit, gauziar, tchendami, megobrebs, natesaveps, hoelas gauziar, ides, kidevi mi-o rebro, tchendami, ești ce mi-i tchona, aristom, gauziar, tchendami, da, kemši dobevi, tamit, megobrebs.